ადრეულ წლებში, მაგალითად 2020, მაგალითად კი არა, ზუსტად 2022 წლამდე, 2022 წლის თებერვლამდე, ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი, კოლეგა, ახლობელი მცოდნე ადამიანი, კვალიფიციური ადამიანი ამბობდა, რომ ივანიშვილი ყველაფრის მკადრებელია, მაგრამ რა და ის ღიად ვერ იტყვის უარს საქართველოს ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში, ნატოში ინტეგრაციაზე და საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციაზე, ინტეგრაციის გზაზე. ღიად ვერ გადასკუპდება რუსულ ნავსა თუ გემში. 22 წლის თებერვლის 24-დან, 25-დან, მეორე დღიდან, ზუსტად იმ დღიდან, როდესაც მაშინ პრემიერი ღარიბაშვილი ავიდა კოჯორში, ტაბახმელაში, 1921 წლის თებერვლის თვეში დაღუპული იუნკერების მემორიალთან, იმ წამიდან ივანიშვილი გადასკუპდა იმ ნავსა თუ გემში, რომელიც იცით თქვენ, საითაც მიემგზავრება და სადაც ჩაუშვებს საბოლოოდ ღუზას, გარკვეული პერიოდის შემდეგ კონკრეტულად უკრაინაში და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ საქართველოშიც. ამის შემდეგ ივანიშვილმა კასკადური შეცდომების დაშვება კი არ დაიწყო, არამედ კასკადური დანაშაულების ჩადენა დაიწყო საქართველოს სახელმწიფოს, საქართველოს ისტორიის, საქართველოს აწმყოს და საქართველოს მომავლის წინაშე. ამის შემდეგ ივანიშვილმა ღიად თქვა, პრაქტიკულად ღიად თქვა, რომ ის არ არის ქართველი პოლიტიკოსი, ის არის ეროვნებით ქართველი, მაგრამ არსით, კონცეფციით, ღირებულებებით მტერის სახელმწიფოს, რუსეთის მსახური პოლიტიკოსი და ყველაფერი აკადრა ქართულ საზოგადოებას და რაც აკადრა, აბსოლუტური უმრავლესობა გაუვიდა კიდეც. აი, რუსული კანონი, რომელიც ძალაში შედის და ნელ-ნელა ძალას იკრებს და რომლის შედეგადაც გაქრება არასამთავრობო კრიტიკული ორგანიზაციების ხმა ჩვენ საზოგადოებაში, აღარ იარსებებს ეს ხმა. რუსული კანონი ერთი თვალსაჩინოება, ერთი მაგალითია, თუმცა მე პირადად მგონია, რომ რუსული კანონის მიღებაზე უარესი ჩაიდინა ივანიშვილმა და მისმა ყველა ხელის ბიჭმა ამ ხნის განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში, და გულისხმობ აირას. პირველ რიგში გულისხმობ იმას, რომ მიზანმიმართულად მიმდინარეობს დასავლეთის, როგორც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის, პარტნიორის დემონიზაციის პროცესი, გასაზიზღროების პროცესი, მისი უარყოფის პროცესი. მეორე და ასევე მნიშვნელოვანი და იქნებ უმნიშვნელოვანესიც კი, ივანიშვილმა გადადგა, რასაკვირველია რუსეთის კარნახით, გადადგა ალბათ საქართველოს ისტორიის ღალატის ისტორიაშიც კი ამგვარი ნაბიჯი, ამგვარი ანალოგიური, ამგვარი მასშტაბური ნაბიჯი, მასშტაბურობით ანალოგიური ნაბიჯი ალბათ არ მოიძიება, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს მოღალატეები, 1922 წლის შეთქმულების ღალატი გვახსოვს, სხვა თუ არაფერი, ჩვენ გვახსოვს მანამდელი ღალატის ისტორიები, ჩვენ გვახსოვს ლექსები ამასთან დაკავშირებით, დაწერილები, ხო, ყორღანაშვილს ქარაფიდან ხელი კრეს და გადაფრინდა, საჩინო ბარათაშვილმა გააკეთა ეს, ჩვენ გვახსოვს უამრავი ამბავი, მათ შორის საბჭოთა წარსულიდან, მაგრამ არ გვახსოვს, რომ ვინმეს საქართველო დაედანაშაულებინოს ომის დაწყებაში ამგვარი ღალატი ჩვენ არ გვახსოვს. ივანიშვილმა ეს ხომ გვაკადრა და კიდევ თქვა ის, რომ სააკაშვილი არის რა დამნაშავე 2008 წლის ომში, შესაბამისად მან დაადანაშაულა არა კონკრეტულად პრეზიდენტი სააკაშვილი, არა მხოლოდ კონკრეტულად პრეზიდენტი სააკაშვილი და მისი ხელისუფლება, არამედ დაადანაშაულა საქართველო, რითიც გამართლდა, რითიც მართლდება აი ამ დაადანაშაულებით საქართველოსი, მართლდება რუსეთის ფედერაცია. და ყველაზე სამწუხარო არის ის, რომ ამას მოსახლეობის ერთი ნაწილი, ამ მრჩეველთა ერთი ნაწილი უბრალოდ ვერ ხედავს.
რა არ გაგვაკადრა კიდევ ბატონმა ივანიშვილმა ბატონობის გარეშე ივანიშვილმა ამ ხნის განმავლობაში, ანუ ღიად დაგვიანონცა რომ გავიანონცა და ამ პროცესში ვართ რომ გააუქმებს კრიტიკულ არასამთავრობო სექტორს, დაგვიანონცა რომ გააუქმებს მედიას, დაგვიანონცა რომ გააუქმებს პოლიტიკურ პარტიებს, დაგვიანონცა რომ ის მიდის საქართველოს 60 კილო მართლმადიდებელი ეკლესიის და კონკრეტულად პატრიარქ ილია მეორეს წინააღმდეგ. ესე ღიად ეს უკანასკნელი მას არ უთქვამს, მაგრამ ყველა მცოდნე კვალიფიციური პატიოსანი აზრზე ფიქრდა გონება დაყოლილი ადამიანი ხვდება, რომ ივანიშვილის შეთავაზება იმის თაობაზე, რომ მართლმადიდებლობა გამოცხადდეს სახელმწიფო რელიგიად, ეს სწორედ პატრიარქ ილია მეორეს და ზოგადად საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯია. სურს რა დაიმორჩილოს ეს ინსტიტუციაც, ივანიშვილი მიდის ამაზეც კი, როდესაც ამ კანონის მიღების შემთხვევაში, ამ სახელმწიფო რელიგიად მართლმადიდებლობის გამოცხადების შემთხვევაში, ვერც ერთი ეპისკოპოსი, ვერც ერთი მღვდელმთავარი და მით უფრო პატრიარქი ვერ იქნება დანიშნული საერო ხელისუფლების მიერ, იმ საერო ხელისუფლების მიერ, რომელსაც ის აკონტროლებს მოცემულ ეტაპზე, და ეს ყველაფერი ცხადია დასრულდება 26 ოქტომბერს და შემდგომ პერიოდში, მაგრამ ჩვენ საუბრობთ იმაზე, მოცემულ ეტაპზე რა მდგომარეობაში ვართ და ახლა თავი ყველაფერი კი გვაკადრა ივანიშვილმა და კი ამბობდნენ ჩემი მეგობრები, ახლობლები, მცოდნე კვალიფიციური ადამიანები, რომ აი ნატოზე ვერ იტყვის უარსო, მაგრამ კიდევ მას რუსეთის კარნახი ცხადია, კიდევ ბევრი აქვს საკადრებელი და გასაბედი ჩვენთვის და მე გეტყვით რამდენიმე ამბავს, რომლებსაც კი არ ხვდები, ან გძნობ, ან ფიქრი კი არ მაქვს ამ ამბების თავობაზე, არამედ მაქვს პრაქტიკულად დაზუსტებული ინფორმაცია იმის შესახებ, რას გაგავიბედავს ივანიშვილი ხელისუფლებაში დარჩენის და მით უფრო საკონსტიტუციო უმრავლესობით დარჩენის შემთხვევაში, და მე გეტყვით ეს რა არის. პირველი ეს არის საკონსტიტუციო უმრავლესობით ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ივანიშვილი პრაქტიკულად ღიად აღიარებს ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის დამოუკიდებლობას და პარალელურ რეჟიმში, ზუსტად პარალელურ რეჟიმში რუსეთის ჩართულობით ცხადია, შესთავაზებს აფხაზებს და სამხრეთ ოსეთელებს კონფედერაციულ სახელმწიფოს. კონფედერაცია კი გულისხმობს იმას, რომ ხარეები, კონფედერაციის სუბიექტები ერთმანეთს თანაბარ უფლებიან სუბიექტებად აღიარებენ. ანუ საქართველო, ენგურ გამოღმა საქართველო აღიარებს დამოუკიდებელ სახელმწიფოდ ენგურ გაღმა სახელმწიფოს, ანუ აფხაზეთს. ეს კატასტროფული იქნება იმ შემთხვევაშიც კი, თუ აფხაზები არ გაჯიქურდებიან, თუმცა მე ეჭვიებარება, რომ ისინი გაჯიქურდებიან, მაგრამ კატასტროფული იქნება იმ შემთხვევაშიც კი, თუ აფხაზები არ გაჯიქურდებიან და კონფედერაციაზე დახაბულდებიან რუსეთს, ანუ ივანიშვილს. ამ შემთხვევაში გარკვეული პერიოდის შემდეგ აფხაზეთს, როგორც კონფედერაციის სუბიექტს, ექნება კონფედერაციიდან თავისუფლად გასვლის, კონფედერაციის მიტოვების, კონფედერაციის დატოვების უფლება. ეს არის კატასტროფა ჩვენთვის, რომ ვიცოდეთ, და რაც მთავარიაც ასევე მნიშვნელოვანია, ამ შემთხვევაში ჩვენ ვერანაირ პრეტენზიას ვეღარ განვაცხადებთ დევნილთა დაბრუნებაზე, ქონების ანაზღაურ ზიანის ანაზღაურებაზე, სამართლიანობის აღდგენაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ერთი უბედურება, რომელსაც ივანიშვილი გაგვიბედავს, არა ჩემი ფიქრით, არამედ ჩემი ინფორმაციითაც, ქართული ოცნების კულუარებში განიხილება დაახლოებით აი ამ შინაარსით, უფრო ზუსტი რომ ვიყო, ბიძინა ივანიშვილის ახლო გარემოცვაში განიხილება აი ამ შინაარსით, რატომაც არა, თუ ეს არის კონფლიქტის მოგვარების გასაღები და თუ რუსეთიც იქნება ჩართული ამ პროცესში, რატომაც არა. მეორე, რასაც განიხილავს ქართული ოცნება კი არა ბიძინა ივანიშვილის ახლო წრე, ეს არის საქართველოს ნეიტრალიტეტის საკითხი. დიახ, ბიძინა ივანიშვილი რასაკვირველია ახალი ლეგიტიმაციის მიღების შემთხვევაში მართლაც დასვამს საკითხს,
კონსტიტუციიდან იმ ჩანაწერის ამოღების თაობაზე, რომელიც საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, ევროატლანტიკურ მისწრაფებებს ეხება. ეს არის 78 მუხლი და აი გითხარით კიდევ საკონსტიტუციო უმრავლესობა მას ამისთვის სჭირდება. მერე უკვე ისაპირებს, რომ თუ ეს მოახერხა, მერე აპირებს, რომ ჩაატაროს რეფერენდუმი და ამ რეფერენდუმის შედეგად დაფიქსირდეს, რომ საქართველოს მოქალაქეების 50-ზე მეტი პროცენტი სულაც აღარ არის ნატოში საქართველოს ინტეგრაციის მომხრე და ნეიტრალიტეტს ირჩევს, სამხრივი ნეიტრალიტეტი გარშემო მყოფთა ან მსოფლიო სახელმწიფოთა შეთანხმების გარეშე, მათთან შეთანხმების გარეშე გამოცხადებული ნეიტრალიტეტი, რა საკვირველია, ეს არის თვით ხარაკირის ან ხარაკირის გზა და ამ შემთხვევაში მსგავსად 1920 წელს გამოცხადებული ნეიტრალიტეტისა, ჩვენ აღმოჩნდებით პირდაპირი სამიზნეები რუსეთის ფედერაციისა, რომელმაც შეიძლება გადადოს ინტერვენცია საქართველოში, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ის არ გადაიფიქრებს ინტერვენციას საქართველოში და ამჯერად უკვე ნეიტრალური სახელმწიფოს გაუქმებას, როგორც ეს 1921 წლის თებერვალში მოახერხა და მოახდინა, იცით თქვენ, მაშინ 20 წლის მაისიდან 21 წლის თებერვლამდე საქართველო სწორედაც რომ ნეიტრალური სახელმწიფო იყო. რას გაგვიბედავს ივანიშვილი კიდევ? ანუ აუქმებს პოლიტიკურ პარტიებს, აუქმებს მედიას, აუქმებს არასამთავრობო ორგანიზაციებს, უარს ამბობს საქართველოს ინტეგრაციაზე ნატოში, ასუსტებს საქართველოს საპატრიარქოს და მერე უკვე შეეცდება, რომ ახალი პატრიარქი თავად დანიშნოს, ხოლო მას კი ახალი პატრიარქის ვინაობას, რა საკვირველია, უკარნახებს რუსეთი და კიდევ რას გაგვიბედავს ივანიშვილი? ოღონდ აქ ერთი პირობით, ერთი დათქმით, თუ არ გამოვიდა ნეიტრალიტეტის იდეა, ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ეს ინფორმაცია მე მაქვს უკვე რა ხანია, მიზნე ივანიშვილი აპირებს, რომ ახალ ლეგიტიმურობა მიღებული ივანიშვილი, ეს ხაზგასმით მინდა ვთქვა, აპირებს, რომ ახალ ციხეში, კონკრეტულად ახალ ციხეში, ამას ვამბობ ღიად და უკვე მე რამდენად, დააკანონოს რუსული სამხედრო ბაზა. ნუ მანამდე ცხადია, უნდა აღადგინოს რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობები, მიუხედავად იმისა, რომ ოკუპაცია გრძელდება ჩვენი ქვეყნის ტერიტორიებისა, ყინული გალღობის პროცესშია, გალში დაუშვეს ასე მაგალითად ქართული ენის სწავლება და რადგან გალღობის პროცესშია და ჩვენი ურთიერთობები დინამიკაშია განსახილველიო, ასე იტყვის ივანიშვილი და მისი ყველა მონა მომავალ პარლამენტში ან მომავალ ხელისუფლებაში, შესაბამისად მოდი ახლა ჩვენ უნდა დავუთმოთ რუსეთს, ჯერ დიპლომატიური ურთიერთობა უნდა აღვადგინოთ, ახლა ნეიტრალიტეტის საკითხი უნდა დავძრათ და თუ არ გამოვიდა, მაშინათობაც არა, მოდი შევთავაზოთ, უნდა შევთავაზოთ რუსეთს სამხედრო ბაზა ოსხათა შორის. აქვე ვიტყვი, რომ ეს ვერ იქნება გამხარებული ან გამაგრებული, ესე ვიტყვი, დასავლეთის დემონიზაციის, დასავლეთის სიცუდის არგუმენტით. აქ ივანიშვილი გაგიკვირდება და ჩართავს, ჩემი ინფორმაციით კვლავ ვიმეორებ, ჩართავს ეგრეთ წოდებული მუსლიმური სამყაროს ფაქტორს, კონკრეტულად თურქეთის ფაქტორს, იტყვის, რომ თურქეთი ამას დაამჭალებში და ამტკიცებინებს საკუთარ მოლაპარაკე უტვინო თავებს, სილოსანს და ხაინდრავას, ხაინდრავას და ოხანაშულს, ოხანაშულს და ალტინფოს, ალტინფოს და ჩალვარაბიშვილის კანტორას, ჩალვარაბიშვილის კანტორას და საზოგადოებრივი მაუწყებლის კანტორას, სხვების და სხვების თამადობით, აღარ დავასახელებ გვარებს, შათირიშვილებს და არა მხოლოდ, კიდე რა გვარია, შაქარაშვილი და ასე შემდეგ სხვებს, და დამტკიცებინებს ჭყალებში კვლავ ვიმეორებ და მოითხოვს და დააკანონებს, ეცდება დააკანონოს ახალ ციხეში რუსეთის სამხედრო ბაზა, იმიტომ რომ ეს რუსეთის სამხედრო ბაზა წინაღუდგება თურქეთში არსებულ სამხედრო ბაზებს, შეერთებული შტატებისა, ასე მაგალითად დასაერთებული შტატ დასავლეთისა და კიდევ თურქეთს, რომელიც ექსპანსიურ პოლიტიკას ეწევა და რომელიც ლაპარაკობს ყოველ შემთხვევაში ერდოღანის მთავრობას ეს შეეტენება, ეს დაბრალდება დიდ ოტომანურ იმპერიაზე, დიდ თურქეთზე და აგრძელებს
აგრესიულ პოლიტიკას მეზობელი სახელმწიფოების წინააღმდეგ, რომელიც სხვათაშორის ანუ თურქეთის სხვათაშორის ნატოს წევრიცაო, ამას ითვის ივანიშვილი და მისი ყველა მოლაპარაკე თავი და ისევ მართმადიდებელი რუსეთის ჯობს, მიუხედავად იმისა, რომ მან ამდენი გვავნო, მაგრამ აგე ყინული დაძრულია, აგე რუსეთი მოდის გარკვეულ ათმობებზეო და აგე ამ ყველაფრის გაკეთება არის აუცილებელიო. აი ამ კონტექსტში მე კვლავ მინდა გავიხსენო ჩემი მეგობარი ახლობელი მცოდნე კვალიფიციური ექსპერტები, რომლებიც სამი ასე მაგალითად სამი წლის წინ მეუბნებოდნენ, რომ აი გაჩერდი. არავითარ ნატოზე ვერცერთ შემთხვევაში ნატოზე ივანიშვილი უარს ვერ იტყვის და მე გამოვდიოდი პირი, რომელიც აბუქებს, ბუქავს, ამძაფრებს, განსაკუთრებულ ჰიპერბოლიზაციას ახდენს მოვლენებისა და ასე შემდეგ. გამოხდა 2-3 წელიწადი და ფაქტია, რომ ღია უარს ამბობს ივანიშვილი ნატოში საქართველოს ინტეგრაციის პოლიტიკაზე. ახლაც მე ამ ჩემს მეგობრებს, ახლობლებს, ცოდნე კვალიფიციურ ადამიანებს კი არ ვაფრთხილებ მაინც და მაინც, მაგრამ უფლება მაქვს, მაგრამ ვეუბნები და გეუბნები თქვენ უპირველეს ყოვლისა საქართველოს ამომრჩევლებო, ზრდასრულო ადამიანებო, აი ამას აპირებს ივანიშვილი გარკვეული სიტუაციის მომწიფების შემდეგ, ანუ ის ან რუსის ჯარს დაგვიკანონებს, ან ნეიტრალიტეტზე გაიყვანს საქართველოს, არა მხოლოდ საკონსტიტუციო უმრავლესობით, არამედ ჩვეულებრივი უმრავლესობით გაბარჯების შემთხვევაშიც კი. ახლა ამ ჩემი მონოლოგის ეპილოგი, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, გულახდილად ვამბობ, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ უშუალო დარჩევნებში, ანუ მიმდინარე წლის 26 ოქტომბერს პარტია ქართული ოცნება დამარცხდება, თუმცა არ ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ბიზინა ივანიშვილი ყველაფერს ხას უსვამ, ყველაფერს არ გააკეთებს საიმისოდ, რომ არ დათმოს უკაცრავად ძალაუფლება, ანუ ის წავა სიტუაციის მაქსიმალურ გამწვავებაზე, გამოიყენებს საკუთარ სპეცრაზმს, გამოიყენებს საკუთარ შინაგანჯარს, ანუ შსს სტრუქტურებს, გამოიყენებს ყველ ძალაუფლებას, გამოიყენებს ბანდებს, რომლებიც მას უხვატყავს თუ დედაქალაქში და თუ რაიონებში, გადავა ან გადაზრდის, ეცდება რომ გადაზარდოს პროცესები სამოქალაქო დაპირისპირებაში, ეცდება რომ წარმოაჩინოს ისე თითქოს საზოგადოების ერთი ჯგუფი ვერეგუება ხელისუფლებაში საზოგადოების მეორე ჯგუფის წარმომადგენლების მოსვლას კოალიციურად თუნდაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერს გააკეთებს და ზოგი იმასაც კი ვარაუდობს, რომ არჩევნების შედეგებსაც კი არ ცნობს მარცხის შემთხვევაშიო და ზოგი იმასაც ვარაუდობს, რომ ივანიშვილის ფარული ნებართვით, ასე მაგალითად ცხინვალის რეგიონიდან დაიძრება რუსის ჯარი, გადაკეტავს ასე მაგალითად ცენტრალურ ავტომაგისტრალს და დაიწყებს საქართველოში მორიგ ინტერვენცია, ოკუპაციას საქართველოსი და ვიღაცეები, ქართული ოცნების წარმომადგენლები, ვინც ის იქნებ ვარდებითაც კი, ყვავილებითაც კი დახვდებიან რუსის ჯარს. მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული საზოგადოება ამასაც გადაიტანს ღირსეულად და ივანიშვილის მთელ ბანდას ასროლინებს კუდით ქვას, გააგდებს პირდაპირი მნიშვნელობით, ჩამოაშორებს ხელისუფლებას და ძალიან ბევრ მათგანს დაიჭერს კიდეც იმ მუხლით, რასაც ქვია არა სამოხელეო დანაშაული, არა კორუფციაში დანაშაული, ეს ცხადია, ორივე მძიმე დანაშაულია, არა რაღაცა გარკვეული ძალაუფლების ბოროტად გამოყენება ან რაღაც მსგავსი, არამედ პირდაპირ მნიშვნელობით ლაპარაკობ საბოტაჟი სახელმწიფოს წინააღმდეგ და ღალატი სახელმწიფოსი. ამ მუხლით, როგორც ჩანს, ბევრს მოუწევს ციხეების გახეხვა და თუ მათი უფლებებით აირღვევა, აქვე ვიტყვი უკვე ციხეში მსხდომების, ჩვენ პატიოსანი დემოკრატიული ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული მოქალაქეები მათაც კი დავიცავთ, თუმცა ბევრს ნამდვილად მოუწევს მას შემდეგ, რაც საზოგადოება გადატეხავს ქართული ოცნებას წელში და ქართული ოცნების წინააღმდეგობას, რომელსაც ის, ანუ ქართული ოცნება და მისი თავკაცი რუსი ოლიგარქი ივანიშვილი აუცილებლად გასწევენ ჩვენს წინააღმდეგ. ეს არის საფრთხეები და ახლა მინდა მიუმართო ამომრჩევლებს, აი ესე იფიქრეთ, აი ესე ივარაუდეთ, ასე
იმსჯელეთ და მენდეთ, ივანიშვილს კიდევ ბევრი რამ აქვს გასაბედი, რას გაგავიბედავს ივანიშვილი საომავლოდ, ასე ჰქვია ჩემს ვიდეობლოგს, ხედავ თქვენ ჩაწერილს შუა ღამეს. და ეს ყველაფერი მე არა მხოლოდ თეორიულად ვიცი, ანუ ვჭრეთ ამას, ფიქრობ ამაზე, ვდარდობ ამაზე ასეთი აზრი, მაგრამ მაქვს ინფორმაციაც იმის დაობაზე და უკვე რახანია მაქვს ინფორმაცია იმის დაობაზე, ივანიშვილი გაგვიბედავს ან ნეიტრალიტეტს, ან რუსის ჯარის დაკანონებას. ახლა თქვენ უშუალოდ თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, სწირავთ თუ არა საქართველოს საკუთარ თავსაც და საქართველოს და კიდევ მომავალ თაობებს რუსული საქართველოსათვის, სწირავთ თუ არა სამომავლო ბრძოლებისათვის მომავალ თაობებს, სწირავთ თუ არა მომავალ თაობებს სამომავლო სისხლის ღვრებისა, თვის თუ სხვების სისხლის ღვრებისა კენს. და მე მინდა გთხოვოთ, არა ცხადია თქვენი გადასაწყვეტია ვის მისცემთ ხმას, მაგრამ იცოდეთ რომ თქვენს უშუალოდ თქვენს ხართ, იქნებით პასუხისგებელი იმ უბედურებებზე, რომლებსაც დაატრიალებს ივანიშვილი საბომავლოდ ხელისუფლებაში დარჩენის შემთხვევაში. ოღონდ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ეს ივანიშვილს ჩემი რწმენით, ამჯერად მხოლოდ რწმენით, ჩემი ფიქრით და ამჯერად მხოლოდ ფიქრით, ჩემი აზრით და ამჯერად მხოლოდ აზრით, ჩემი იმედით და ამჯერად მხოლოდ იმედით, ჩემი შემართებით, ჩემი სულისკვეთებით, ჩემი გამოცდილებაზე დაყრდნობილი ანალიზით, ეს ყველაფერი ივანიშვილს არ გამოუვა. საქართველო აუცილებლად გაიმარჯვებს. საქართველო არ იქნება რუსეთის ვასალი. სახელმწიფო საქართველოს არ ერქმევა რუსეთის გუბერნია.